Ჩემპიონთა ლიგის გამარჯვებულმა მადრიდის რეალმა ფიფას სოფლიო საკლუბო ჩემპიონატის ფინალში იაპონურ კაშიმა ანტლერს სძლია და კლუბებს შორის სოფლიო ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. მადრიდელებმა გამარჯობა დამატებით დროში მოიპოვეს. პორტუგალიელმა ვარსკვლავმა კრიშტიანუ რონალდომ ჰეტრიკი შეასრულა და რეალს ტიტული მოაგებინა. ანგარიში მეცხრე წუთზე მადრიდელებმა გახსნეს გოლი კარიმ ბენზემამ გაიტანა, თუმცა პირველი ტაიმის ბოლოს იაპონელებმა ანგარიშის გათანაბრება მოახერხეს. მეორე ტაიმში კაშიმა საერთოდაც წინ გავიდა, თუმცა დაახლოებით 8 წუთში მე-60 წუთზე მადრიდელებმა წონასწორობა აღადგინეს. ძირითადი დრო ფრედ 2-2 დასრულა. დამატებით დროში კი რონალდომ 2 გოლი გაიტანა და საბოლოო ანგარიში 4-2 დააფიქსირა.